გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და მოდი ერთად ვნახოთ ვის რა უნდა ჩავასვათ. ძალიან საინტერესო რანკინგია. ძალიან საინტერესო ქალბატონები გვყავს წარმოდგენილი და მოდი ვნახოთ რა ჩავაცვათ ამ ქალბატონებს, რომ გავალამაზოთ მათი იმიჯი, ასე ვთქვათ. აუცილებლად გამომიწერე, რომ არ დამკარგო და რა თქმა უნდა 500 ლაიქის მერე გავაკეთებთ მეორე ნაწილს. აი რატომღაც სწორად ჩავაცვი? წარმოიდგინეთ, უბრალოდ მეთქი მოუხდება თქო. აი ეს კაბა ქვედა ბოლო და თეთრი ზედა შეიძლება მოუხვდეს. აი ამას რატომღაც მინდა რომ რაღაცა ძალიან სასწაული ვაუ რამე ჩავაცვა. არ ვიცი იქნება თუ არა ესეთი, მაგრამ მინდა რამე სუპერ-პუპერ კაბა ჩავაცვა. აი ამ ქალბატონს თუ აი ამ ქალბატონს. მოდი ჩავაცვათ აი ამ ქალბატონს. არ ვიცი რატომღაც აი ესე მინდა. სავარაუდოდ არა. არაო. მე მგონია რომ აი ამას ეს მოუხდება, იმიტომ რომ ძალიან მეჭვება რომ ამაზე უკეთესი რამე იყოს საერთოდაც. <gasps> როგორ მოუხდა? როგორ ეგრევე ღიმილი დაეხატა თვალებზე და პირზე. მოკლედ ამას კიდე სავარაუდოდ ეს, მაგრამ არ გამოგვივიდა. ეს ორი ქალბატონი ძალიან გაბრაზებულია ჩემზე, იმიტომ რომ არ ჩავაცვი ისე როგორც საჭიროება. მოკლედ აი ეს და ეს გავებედნიერეთ და მეც მიხარია, მაგრამ მოდი 500 ლაიქის მერე ვნახოთ მეორე ნაწილში თუ რა შეიძლება ჩავაცვათ აი ამ ორ ქვედა ქალბატონს. ვნახოთ აბა, გამომიწერე რომ არ დამკარგო დროებით.